გუშინ ფესტივალზე საუნდჩეკი პოპის საღამო გამართა. მრავალჟანრული მუსიკალური ფესტივალის მორიგი კონცერტი 24 წლის მებონუს უბიძის და რეზიკო ჯგერენაიას საერთო ახალგაზრდა საკუთარი კომპოზიციები შეასრულეს. კონცერტი ღიაცის ქვეშ დედაენის ბაღში შედგა ჯგუფ ზურგის გამოსვლით დასრულდა მუსიკალური ფესტივალი ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით 17 მაისამდე გაგრძელდება. დებიუტანტებთან ერთად დღეს საღამოს ნიკოლოზ რაჭოლის წარსდგება კონცერტი 8 საათზე დაიწყება. სამწის მოხსენი ყოველყავით ალტერნატივა ელექტრონული მუსიკა და პოპი, წინგველოდება კლასიკა, ჯაზი, ფოლკლორი და როკი. მთავარი მიზანი არის აღმოაჩინოთ ახალგაზრდა ნიჭიერი შემსრულებლები, რომელთა გვერდით იდგებიან ამ ჟანრის აღიარებული მუსიკოსები. ეს იყო ჩვენი კონცერტი, ჩვენთან ერთად რამოდენიმე სოლო შემსრულებლისაც. და ფესტივალს ქვია საუნდჩეკი და სახელიც გაამართლა, იმიტომ რომ ძალიან კარგი საუნდი იდგა. ვიმღერე ჩემი სიმღერები, რომელიც ძალიან მოიწონეს მე და ძალიან გამიხარდა, პლუს რამოდენიმე ქავერი და დავით, განწყობა ძალიან კარგი და ატმოსფერო, იმიტომ რომ რაღაც დედაენის ბაღია, ხალხი მოდის დასასვენებლად.